მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? დიდი მადლიერებით და პატივისცემით მოგითხოვთ ჩემგან. ემიგრანტებო ხელს გიქნევთ და ძალიან მადლიერი ვარ ზოგადად, რომ ჩემთან პირად კონსულტაციებზე ესეთი მართლა საოცარი ადამიანები მოდიან. აი, იმდენად კარგები არა საუკეთესოები, რომ სიამოვნებს მათთან ურთიერთობა და ზოგჯერ აბსოლუტურად მეკარგება დროის შეგრძნება მათთან საუბრისას. მადლობა თქვენ, ვინც მისმენთ მათგან ურთიერთობისათვის და ისე იმისთვის, რომ ასეთები ხართ, როგორებიც ხართ. დღეს მოდით გავაკეთოთ ასეთი გაშლა, რა ხდება მის სახლში, მის გულში, მის გრძნო გარემოში, ასე ვთქვათ, მის გარემოცვაში და ასე შემდეგ, ხო და ერთი წამით მე მოდით ასე მოვიქცევი, ავიღებ 1-2 დასტას კიდე რომ დავამატო, მანამდე თქვენ კონცენტრირდით პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი. ამასობაში მე მგონი თქვენ შეარჩიეთ კიდეც რომელი ვარიანტი გსურთ და დავიწყოთ ხო პირველი ვარიანტით. აი ასე დავასკუპებ ამას აქ და ორ-ორი არკანით ვნახოთ ხო? თქვენთან დაკავშირებით მოვიშველიებ სუფისტაროს, ზოგად კითხვებთან დაკავშირებით მოვიშველიებ ფსიქორინსის ტაროს და ვნახოთ. ძირითად გაშლას გავაკეთებ აგერ ველური რეფლექსების, ველური ანარიკლების ტაროს დასტით. კარგით, რა ხდება მის სახლში? და მოვიშველიოთ მის სახლში აგერ ფსიქორინსის ტარო. მოდი ავჩეხავ, რომ მე არ დამაბრალოთ. მის სახლში რა ხდება? შემდგომ რა ხდება მის გარემოში? მის გარემოში რა ხდება? რა ხდება მის გულში? რა ხდება მის გულში? რა ხდება მის ტვინში, გონებაში, ბოდიში? მის გონებაში, ან გულში, ხო, ქვეცნობიერი გული და გრძნობები და გონება და ახლა ვიკითხოთ უკვე. რა ხდება თქვენს მის მაპატიეთ მასში თქვენთან დაკავშირებით, ხო? ანუ რას თქვენთან მიმართებაში რას ფიქრობს, რა ხდება? სუფისტაროს მივამატება და უახლოესი ენერგიები რა იქნება თქვენთან დაკავშირებით. და აქაც სუფისტაროს არკანს მივამატებ და დავიწყოთ. ნახოთ აბა მის სახლში რა ხდება. მის სახლში რა ხდება, მეგობრებო? Ten of Pentacles, არაფერი განსაკუთრებული, ყოველდღიურობა. არ ვიცი, შესაძლოა დიდი ალბათობით ეს ადამიანი დაოჯახებული იყოს, ყავდეს შვილები, შვილიშვილები. ოღონდ აქ დააკვირდით ამ დასტაში ძალიან საინტერესო დასტა, წინა პლანზე არის უხუცესი წარმოდგენილი. ნახეთ, 3 თაობა არკანზე და უხუცესი ამ შემთხვევაში არის წინა პლანზე. ანუ ეგრეთ წოდებული ოჯახის უფროსი. მაპატიეთ. გარკვეულწილად ეს იმაზეც მიუთითებს, რომ საკმაოდ ტრადიციული, საკმაოდ ისეთი ოჯახია, არ გამოვრიცხავ იყოს სხვა აღმსარებლობისაც, იმიტომ რომ უკან შეხედეთ გუმბათიანი შენობა. ეს აბსოლუტურად არა ტრადიციული მიდგომების და არა სტანდარტული მიდგომების ტარო, ადამიანს ძალიან მიყვარს ეს დასტა.
ასე რომ სრული სტაბილურობა ოღონდ დააკვირდით. ეს სტაბილურობა გაჯერებულია მეგობრებო მზეს უმზირის ყვავილებით და სულ ამას ვამბობ, რომ მზეს უმზირის ყვავილი ეს არის ძალიან მალე ჩამომჭკნარებადი, გახმობადი სიტუაცია, ხო? თუ არ მოუარე, თუ არ მიხედე, მოსავლისკენ თუ არ წაიყვანდეს სწორი გეგმით არ მართე, რაღაცები შეიძლება დროზე ადრე გაქრეს და ზუსტად ნახეთ ეს ადამიანი აქეთ იყურება და მის ზურგთვიკამ მთელი ოჯახია ძაღლიც კი წარმოდგენილი, მაგრამ ეს რატომღაც აქეთა ჰორიზონტისკენ იხედება. ზომიერება. ნუ რა შემიძლია გითხრათ, მის ოჯახში რა ხდება, ტარანტულის სახით არის წარმოდგენილი ზომიერება. ნუ არაფერი მოდით ვიტყოდი რომ აქ ბალანსი ნაკლებად. აქ ბალანსი ოქროს შუალედი ნაკლებად. აი სუფთა ჩვეულებრივი პირდაპირ გაგებით ზომიერება, ხო? რომ არც მწვადი დავწვათ და არც შამფური ეს მომენტი არის აქ. მის გარემოში რა ხდება, აბა მის გარემოცვაში ვნახოთ. ხო, მის გარემოცვაში რა ხდება და Knight of Pentacles and the Star. ხო. მის გარემოცვაში არ ვიცი შესაძლოა მას ოჯახის წევრი ვინმე პირდაპირ მნიშვნელობით ცნობადი ყავდეს, ან თვითონ იყოს ცნობადი სახე, ან ზოგადად რაღაც გარკვეული მიზნებისკენ ისწრაფოდეს და რაღაც გამარჯვებას წყუროდეს რაღაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რაც სიახლესთან არის კავშირში, ხო? მას აქვს რაღაც კონკრეტული გეგმა დააკვირდით, რუქის მიხედვით მოქმედებს, პენტაკლების რაინდი არის საკმაოდ ცივი კეთილი, საკმაოდ მოწესრიგებული, ძალიან გაწონასწორებული ადამიანი, რომელიც მომართულია თავის მიზნებზე და ზოგადად ახალი დასაწყის ნიშნავს ხოლმე ან რაღაცის შესწავლას, ან რაღაც ხელობის შესწავლას, ან კვალიფიკაციის ამაღლებას, ან სულაც ახალი ბიზნესის დაწყებას. ხო, რაღაცა ისეთი ფულთან დაკავშირებული თემები ტრიალებს მის გარშემო. რა ხდება მის გულში? მის გულში Seven of Wands and Page of Cups, პაჟი, თასების პაჟი და კვერცხების 7-იანი, ხო? რა შემიძლია გითხრათ მეგობრებო ამ არკანებით? ნუ კვერცხების თასების პაჟით ვიცით რომ ისეთი ძალიან მეოცნება, ძალიან შემოქმედებითი, შეიძლება ცოტა ასაკით პატარაც იყოს, არ ვიცი თქვენთან შედარებით, ან ძალიან ახალგაზრდულ ენერგიებში ეს ადამიანი, რომელიც უფრო აი ზედაპირულად კი არ უყურებს რაღაც მომენტებს, აი მსუბუქის კი არ გაიგოთ რომ რაღაცა გართობის, არა. ანუ რისკების გათვლა არ უყვარს, რა დიდად მოკლედ. ისე ცდილობს რაღაცეებისკენ, ასე ვთქვათ, სიარულს. ნუ 7-იანი კვერცხებით რა შემიძლია გითხრათ, რაღაცა გარკვეული ჩიხები, რაღაცა გარკვეული გადაღლილობა, შესვენების მომენტი, მოდი აი მოვიცდი, ამის მერე რა იქნება. აქ ძალიან საინტერესოდ არის, ნახეთ, გარშემო კი არ არის ეს საზღვრული კვერცხები, ეს ზის ამ ტოტებზე და ისვენებს. ნუ აი ელოდება რაღაცა კონკრეტულ სიტუაციას თითქოს, ხო? აი იმ კონკრეტულ სიტუაციას, რომ ეს თავისი ოცნებები სამსევზე გამოიტანოს. რა ხდება მის გონებაში, ხო? უკვე ცნობიერში. ნუ მის გონებაში არის ტრანსფორმაცია სიკვდილის არკანით, არის 5-იანი თასები, ანუ ოღონდ აქ დააკვირდით როგორი ლამაზი სიკვდილის არკანია, ხო? ორი წყლის მობინადრე არსება, ერთმანეთს ეამბორება, მათი კუდები ესეთ გადაკვეთას ქმნიან მზესთან და ესეთი ერთგვარი გულის ფორმას ვიღებთ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ეს ტრანსფორმაცია ზუსტად ურთიერთობა, ზუსტად რაღაც პირად ემოციურ ნაწილს უკავშირდება, რომლის დაბოლოებაც მზია, რომლის დაბოლოებაც იდეაში გამარჯვებაა, ხო? თუმცა გონებით იცის, რომ ყველაფერი დაკარგულია, ყველაფერი გაფუჭებულია, არ ვიცი, შეიძლება გიღალატეთ, შეიძლება ტყუილი თქვა, ყოველ შემთხვევაში რაღაცა სინანულის ასპექტები აქ ცალსახად არის. თქვენთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? თქვენთან დაკავშირებით, ნუ რას ფიქრობთ და რაღაცა ნაძალადები არჩევანის წინაშე, ეს ცალსახად კი არა და 90% ისე თამაშდება რომ ოჯახიანია, გინდათ მამაკაცები მიყურებდეთ, გინდათ ქალბატონები, შეგიძლიათ თქვენს თავზე მოიგოთ, ხო? მერყეობის პირობებშია, აიწონას პირობებშია, ოღონდ იქ სადაც არის ნაძალად, ანუ იძულებითი მომენტია რა, აქ დიდი ბედნიერებით და სიხარულით არ არის. გეუბნებით ძალას პოულობს საკუთარ თავთან, როგორღაც რომ
იქ გაჩერდეს და უпростоრეთ მაპატიეთ თქვენთან დაკავშირებით ზუსტად აი თქვენში პოულობს იმ ძალას, ასე ვთქვათ, რომ იმ სიტუაციას გაუძლოს, სადაც არის. ხო, აი თქვენთან ნახეთ, გოგონას ერთი ხელის შეხებაც კი ლომს აბსოლუტურ განიარაღებაში ამყოფებს, ხო? რაღაც აბსოლუტურად სხვა აბსტრაქციულ გარემოში გადადის, სადაც აი, ну, ნახეთ, როგორი ნეტარებით აქვს თვალები დახუჭული, ხო? და როგორი ბედნიერი. ანუ თქვენზე ფიქრში ეს ადამიანი ძლიერდება და რაღაცა სხვა ენერგიებით ივსება ცალსახად. უახლოესი ენერგიები რა იქნება? რა გითხრათ მეგობრებო თქვენთან დაკავშირებით, ან ამას შეიძლება ფინანსური პრობლემებიც გქონდეს, ვერ გეტყვით პირადად. თუმცა, როცა ურთიერთობებთან დაკავშირებით ვკითხულობთ, აქაც ზუსტად რაღაცა შიმშილი, ემოციური სინანული, არასწორი, ну, მოკლედ. უახლოესი ენერგიები რომ გითხრათ, აი მოდით ორ არკანს კიდე დავამატებ. თან სამართლიანობის არკანი მაქვს გვერდით და ამ არკანში რომ იცოდეთ მეგობრებო, ძალიან განსხვავებული მიდგომის არკანია და აკვირდით, აქ არის ლამპარები, ორ მხარეს და ხმალია დაკიდებული, ოღონდ დააკვირდით, ხმალის მჭრელი ნაწილი ერთ მხარეს არის და ასე ვთქვათ, ხელმოსაჭიდი მეორე მხარეს არის, ხო? უკვე აპრიორი გარკვეულწილად რაღაც არჩევანი სუბიექტურია. აი მე გადავწყვეტ და ამას ესე დავტოვებ, რომ ნუ არაფერი არ დაშავდება და მსხვერპლი არ იქნება და არაფერი ცუდი არ მოხდება და თუ გადავწყვეტ აქ ბაზრი ნაწილით, ნუ მტკიცას და ავს, ხო? აქ უკვე რაღაცა აი სუბიექტური ფაქტორები არსებობს ამ არკანში. მაგრამ მოდით კიდევ თითო არკანს ერთი დასტიდანაც და მეორე დასტიდანაც უახლოესი ენერგიები თქვენთან დაკავშირებით გეუბნებით. ადამიანი ელოდება რაღაცის რაღაც ჭექაქუხილის რაღაცა ტრანსფორმაციის გადავლას, ხო? აქ დააკვირდით მეორე ფინჯანი დევს, თითქოს სადაც არის უნდა შემოვიდეს პარტნიორი, ხო, ვიღაცა, ну, მიც დაჯდება და მასთან ერთად ყავას ან ჩაის მიირთმევს. ელოდება ამინდის დადგომ ჩაცხრობას, ну, ხა გატანთ მნიშვნელობით რომ ვთქვათ, რეალურად სიტუაციის დამშვიდებას და აბა სუფისტარაც დასტიდანაც ერთი არკანი, რას გვეტყვის უახლოეს ენერგიებს და რას გვეტყვის მეგობრებო და ეტლის არკანი. ხო, ეს ცოტა დამოიმედებელია, თუმცა თუ სწორად მოიქცევა ეს ადამიანი, ხო, თუ კონტროლს არ დაკარგავს და თუ ნამეტანი ოცნებებში არ გადავარდება და თავდაჯერებაში თავში აუვარდაო რომ ვიტყვით ხოლმე, ხო, აი ესეთი სიტუაციაში თუ არ ჩავარდება, არის შანსი იმის, რომ რაღაცები უკეთესობისკენ წავიდეს და თუნდაც აბა სწორს ვამბობ, დამიდასტურე, თქვენამდე მოვიდეს კონტაქტზე, გამოვიდეს. სწორად ვფიქრობ, აბა მითხარი მანახე. ხო, ну აი 24/7-ზე კი. აქ შესაძლოა რომ ბოლოს და ბოლოს, ოღონდ ამას დრო დაჭირდება მეგობრებო, ეს იქნება დღეს და ხვალ. თუმცა 24/7-ზე მის თავში ხართ, ასე ვთქვათ. კარგით, მადლობა პირველ ვარიანტს, დაგემშვიდობებით, არკანები დასტების მიხედვით დავაბრუნო მათ ადგილებზე და მოვუხმოთ უკვე მეორე ვარიანტს. და ვნახოთ აბა, მეგობრებო. აბა, რა ხდება მის სახლში? რა ხდება მის სახლში? რა ხდება მის გარემოში? რა ხდება მის გარემოში? რა ხდება მის გულში, გრძნობებში, ხო, ქვეცნობიერში, რა ამბავი ტრიალებს? მის გონებაში ძალიან არეულია ეს, ძალიან აჭრილია. აბა მის გონებაში და ვეკითხოთ ახლა თქვენთან დაკავშირებით. რა ენერგიებშია ახლა რას ფიქრობს? და რას ფიქრობს
კი არა და რა ენერგიები იქნება უახლოეს პერიოდში? რა ენერგიები იქნება უახლოეს პერიოდში? სამი არკანები ამომიფრინდნენ. გავასწორო. ცოტა სუფისტართან უახლოესი ენერგიები. კი ბატონო და დავიწყოთ. რა ხდება მის სახლში? რა ხდება მის სახლში? Page of Cups, და Eight of Cups. მოჩვენებითი, ილუზორული ემოციები, რაღაცა აი ჩამოუყალიბებელი, ცოტა ზედაპირული, ცოტა არასერიოზული მიდგომები რაღაცეებთან, ხო? რვიანი თასებით და თასების პაჟით რა შემიძლია გითხრათ. ძალიან მეოცნებე, ძალიან ისეთი რაღაცა გარკვეულ ოცნებებში, რაღაცა გეგმებში, აი, ოღონდ იცით როგორ გეგმებში, მიზნებში კი არა, აი, რომ მინდა. ოღონდ რას ვაკეთებ ამისთვის, რომ არ ვიცი, აი, დაახლოებით ეგეთი სიტუაცია და ეგეთი ემოციები ტრიალებს მის სახლში. რა ხდება მის გარემოში, აბა ვნახოთ მის გარემოში. Two of Wands, Five of Wands და ძალიან საინტერესო ხუთიანის კვერთხები აქვს ამ დასტას და 4-იანი კვერთხები. რაღაცა ოჯახური დღესასწაულები, ეხლა პერიოდიც ისეთია, რომ სტუმრიანობა წამოდი, ხო? რაღაცა ოჯახური მომენტების აღნიშვნა. კარგი არკანია, ძალიან დადებით და პოზიტიური ენერგიების მატარებელი არკანია ყველა მხრივ და გარშემო რა ხდება, ნახეთ დააკვირდით ყველა კვერთხს დაპატრონებული ყავს უკვე თავისი პატრონი და ერთი კვერთხია დარჩენილი და ეს ადამიანი გარბის, რომ როგორღაც სხვამ არ დაასწროს ამ კვერთხის აღება, ხო? განსხვავებული დატვირთვის არკანია, სხვა დასტებისგან განსხვავებით ხუთიანი კვერთხები და ასწრებს კიდეც, ხო, რაღაც 1 მილიმეტრიც აღარ არის დარჩენილი, რომ ეს ხელში აიღოს. რაღაცა საქმისკენ მიისწრაფს, რაღაცა სიტუაციისკენ მიისწრაფს, რაღაცა სურვილი აქვს ყოველ შემთხვევაში, რომ რაღაცას მოეპატრონოს, თუ რაღაცას მოეპოტინოს, არ აქვს ეშუნება, ემოციები იქნება თუ რა. რა ხდება მის გულში, მის ქვეცნობიერში? კვერთხების ტულზი და The Tower, კოშკი. აქ საკმაოდ ისეთი კოშკი გვაქვს, მეგობრებო, ძალიან ისეთი უსიამოვნო კოშკი გვაქვს, ზემოთ ხედავთ თქვენ ციყვი, აქეთ ყვავიზის, მოკლედ ინგრევა ჭექაქუხილია და დაბლა აბსოლუტური სიშავია. ოღონდ დააკვირდით, მამაკაცი უფრო ბალახებში ვარდება, ქალი უფრო ასფალტისკენ, ხო? ქალს მეტი რისკი აქვს ამ შემთხვევაში. რა ხდება? ტრანსფორმაცია, გრევა, ძალიან ისეთი დაძაბული ფსიქოემოციური ფონი, ოღონდ ამ ყველაფერს თან ერთვის ძალიან დიდი ვნებები, მიზიდულობა, გამარჯვების სურვილი, სისავსის სურვილი, მაგნეტიზმის სურვილი, ხო? მის გულში მოკლედ ცეცხლი და ნავთი ერთდროულად მოქმედებს. მის გონებაში რა ხდება? მის გონებაში პენტაკლების პაჟი, არ ვიცი, შესაძლოა რაღაცა სწავლობდეს, შეიძლება რაღაცა ახალს ეუფლებოდეს, შესაძლოა ბიზნესი იწყებდეს, რაღაცაზე ფიქრობდეს ყოველ შემთხვევაში, რომ რაღაცა გააუმჯობესოს იმისთვის, რომ აი ესეთ მდგომარეობაში ბოლოს და ბოლოს იყოს თავის საყვარელ ადამიანთან, ხო, არ შესაძლოა ამას ფინანსური პრობლემები უშლიდეს გარკვეულწილად რაღაცას ხელს, იმიტომ რომ მე აქ დიდ ფინანსებს ვერ ვხედავ. და ყოველ შემთხვევაში სურვილი იმის აქვს, რომ აი ესეთ მდგომარეობაში თავის შერჩეულ ადამიანთან აღმოჩნდეს. თქვენთან დაკავშირებით რა ხდება, აბა? თქვენთან დაკავშირებით ქურუმი ქალი და ზომიერება, მოური მაღალი არკანი, მეგობრებო. სუფისტაროს სხვა ჩერს ძალიან კარგი ზომიერების არკანი აქვს, ეს არის ბალანსი უფრო და უფრო ოქროშუალედი. ზომიერებით რა შემიძლია გითხრათ, სასახათრო დისტანცია და პაუზაზე ხართ გასულები ფაქტია. აქ შეიძლება დიდი ურთიერთობები არც გქონდეთ და საერთოდ მიმოწერაც არ იყოს და თქვენთან დაკავშირებით ფიქრობთ, რომ თქვენ მათ რაღაცას უმალავთ. თქვენთან დაკავშირებით შესაძლოა ყურში მითხარით ფარულ ურთიერთობას ხომ არ გთავაზობდათ. ეს ვარიანტიც ძალიან ბევრზე გადათამაშდება. აი, დანარჩენ ვარიანტებზე გადათამაშდება ის მომენტი, რომ შეიძლება ჯადოქრად მიგიჩნევთ. არ გაგიკვირდეთ, მეგობრებო, გოგონებო და ბატონებო, ბატონებო და ქალბატონებო, არ აქვს მნიშვნელობა გადათამაშეთ თქვენს თავზე. შეიძლება პრაქტიკაცებიც მიყურებთ და თქვენ ზუსტადად ჯადოქრებად და რაღაცა ისეთ ძალიან გრძნეულ ადამიანებად მიგიჩნევთ ეს ადამიანი და უახლოესი ენერგიები თქვენთან დაკავშირებით.
არაფერი, სინანული ის მომენტი, რომ რაღაცა ძალიან არასწორი ჩაიდინა, რაღაცა არასწორად მოგექცათ, სწორად ვერ იფიქრა და ისევ სუბიექტური მიდგომები. აქ უახლოეს პერიოდში რაღაც ძალიან საინტერესო ცვლილებას და ისეთ ანალიზს მე ვერ ვხედავ და ვერ ვუყურებ, მეკითხება 200-ს მეუბნება არკანი, მე ის უნდა გადმოგცეთ. მადლობა. მეორე ვარიანტსაც დაგემშვიდობებით. ვაი, არკანებს დავაბრუნებ თქო და მაგიდის კიდიდან გადამეყარა ნახევარზე მეტი არკანები. იმით წამით ახლა სანამ ამას მოვაგროვეთ, თქვენ შეგიძლიათ დამტოვოთ უკვე თავისუფლები ხართ. ასე ვთქვათ, მესამე ვარიანტის მოხმობამდე. კი ბატონო, ავკრიფე ეს ყველაფერი თავის დავუბრუნოთ. დავაბრუნოთ თავ-თავიანთ ბუდეებში და მესამე ვარიანტი ეს იყო, მე მგონი მესამე ვარიანტი, დედა აღარ მახსოვს, აი მართლა აღარ მახსოვს ოღონდ. კი, ეს იყო. კარგით, და დავიწყოთ ახლა. რა ხდება მესამე ვარიანტის ჩაფიქრებულ ადამიანთან, ხო? სახლში. აბა რა ხდება, მოდი ერთად ამოვიღებ, რომ მე დრო ბევრი მეკარგება სახლში, გარემოში, გულში, გონებაში, თქვენთან დაკავშირებით და უახლოესი ენერგიები. ახლა ვნახოთ სახლში, გარემოში, გულში, გონებაში და სუბსტაროთ ვნახოთ უკვე თქვენთან დაკავშირებით, ხო? თქვენთან დაკავშირებით და უახლოესი ენერგიები თქვენთან მიმართებაში. და ვნახოთ ახლა რა ხდება მასთან სახლში, თუ პენტაკლს და პენტაკლების პაჟი. რაღაცას მერყეობს, რაღაცას ფიქრობს, რაღაცას წონის, რამდენად სწორია გადაწყვეტილება, რამდენად მოკიდოს ამ სამსახურს ან საქმიანობას ხელი. შეიძლება რაღაცა ვალს კრედიტსაც იღებდეს რაიმე საქმისთვის, იმიტომ რომ ორიანი პენტაკლები ხშირად აღებ მიცემობას, ვაჭრობასაც უკავშირდება სხვათა შორის, მაგრამ ბანკებთანაც არის დაკავშირებული. ნუ სახლში რაღაცა ყოფითი ესეთი მატერიალური სახის პრობლემებზე მიდის მსჯელობები. რა ხდება მის გარემოცვაში? ხო, თასების მეფე და არჩევანი. ანუ, არ ვიცი, შესაძლოა თქვენ ზუსტად აი ამ მისი გარემოცვის რაღაცა ან საერთო სამეგობრო წრეკავდეთ ან საერთო კოლექტივი გქონდეთ, ხო? ნუ ყოველ შემთხვევაში თასების მეფეა, შეყვარებულია ეს ადამიანი, სავსეა აბსოლუტურად ემოციური დატვირთვით და მას აქვს გარკვეული ტიპის არჩევანი, რაღაცა აბსოლუტურად განსხვავებული, ასე ვთქვათ, პენტაგრამა არ მინდა ვიხმარო, ანუ რაღაცა განსხვავებული თანწყობის სიტუაციაშია, ხო? არ ვიცი, სამკუთხედი არ ვიცი, ოთხკუთხედი არ ვიცი. მოდი უნდა დავამატო, ხო, ერთი არკანით ამ დასტიდან და ერთი არკანით იმ დასტიდან, აბა, გასაგებია. გასაგებია უკვე ფარულ ურთიერთობაზეა არჩევანი. გასაგებია. მე ხო ვიკითხე, ვიღაცა უეწვეჭველი, ვიღაცას ფარულ ურთიერთობას თავაზობს და აგერ ბატონო. კი. აქ ფარული ურთიერთობა და რაღაცა ოფიციალური ურთიერთობა ერთმანეთთან ჭიდილშია. რა ხდება მის გულში? სიძლიერე და the devil, მიჯაჭვულობა. მოკლედ მის გულში ის ამბავია, რომ სასწაული დამოკიდებულია კონკრეტულად რაღაც ემოციებზე, დამოკიდებულია კონკრეტულ ადამიანზე და ამავდროულად ეს მას დისკომფორტს არ პირიქით აძლიერებს. პირიქით ძალას აძლევს და სტიმულს აძლევს იმისთვის, რომ თუნდაც იმ თავისი საყვარელი ადამიანის გარეშე მეტნაკლებად ამტანი იყოს კონკრეტული სიტუაციების. ხო, მის გონებაში რა ხდება? კიდევ გეუბნებით აქ რაღაცა Queen of Swords გასაგებია. ნუ მის გონებაში რა ხდება და სავარაუდოდ სახლში ყავს ხმლების დედოფალი ან დედა ან ცოლი, დიდი ალბათობით ცოლი, აქ ისეთი ფაზლები ამეწყო.
და მასთან ერთად შეიძლება განიხილავდეს რაღაცა კონკრეტულ საქმეს, რაც თავშიც გვიჩვენა, ხო, სახში მის სახში რაც ხდებოდა. ამ გეგმით წავიდე, იმ გეგმით ეს მონგებიანი იქნება, ის მონგებიანი, ну, მოკლედ, რაღაცა თავისი ესეთი ყოფიერი საქმიანობის ამბავია და ვნახოთ ახლა რა ხდება თქვენთან დაკავშირებით. აი რა ხდება მეგობრებო და სავსე 100 და 4 of wands. 4-იანი კვერთხები სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ოჯახთან ძალიან ხშირად ასოცირდება. ну, ამ დასტაშით სხვანაირად არის. უფრო სამეგობრო და უფრო გართობა და ამბავია, მაგრამ რეალურად დადებითი ემოციები და ოჯახის არკანა და ძითვლება. ხო, ამას არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება ოჯახის წევრი არ მიგაჩნდეს ისე შენს ოჯახის წევრად, როგორც გარე ადამიანი, ხო? და სრულიად უცხო ადამიანთან, ანუ არა უცხო ხა ვერ იქნება ვისთანაც შენ როგორც სახში ისე იგრძნო თავს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში და სავსე 100-ები. ნუ დუხს და გადმოდის მისი ემოციები თქვენთან დაკავშირებით აგერ და გეგმები აქვს იმისი, რომ რაღაც გარკვეული სასიამოვნო ტიპის ურთიერთობები თქვენთან გქონდეს. და რა ხდება უახლოესი ენერგიები, ზომიერება გვჩება, მაგრამ გვაქვს 2-იანი პენტაკლები, რაც ისევ მერყეობას, ისევ აიწონა და ისევ არჩევანის წინაშე ამბავს გვპირდება და მოდი აბა დავამატოთ მეგობრებო, დავამატოთ. უახლოესი ენერგიები რა შეიძლება იყოს? არა. ზომიერები რაღაცა ბალანსი იპოვის და ზესთან თქვენ შორის მანძილია. აი მანძილი უნდა გადმოლახოს იმისთვის, რომ ნახეთ მეორე ფინჯანია. აქ აუცილებლად უნდა მოვიდეს მეორე ადამიანი და მისი წილი ფინჯანი მან უნდა აიღოს, მაგრამ ეს ცოტა გრძელვადი ამ პერსპექტივაში. აი მოდით მეორე დასტიდანაც კი 6 of cups. მაგრამ ეს ცოტა გრძელვადიანია, ცოტა რაღაცა ბავშვური ემოციებია. ვერ ვიტყვი, რომ ეს დროულად იქნება, თუმცა თქვენთან კონტაქტი აუცილებლად შედგება. მადლობა ჩემო კარგო ადამიანებო, ყურადღებისთვის, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით და რა ვიცი, ყველაფერს გავკეთოთ თქვენ დროებით.